გამარჯობათ. შემოვიდეს ცოტხალხი და უნდა დავიწყო თაკო ჩარკვიანის სულ ისტერიაზე. რამდენიმე სიტყვით უნდა რაღაცის თქმა. Моклет рядом 12 ადამიანი უკვე არის. საკმარისია. იმისთვის რომ თქვა, რამდენიმე სიტყვა. Моклет გუშინ დაუწერა სტატია, გუშინ ხამე უფრო სწორად ფასტილის გამთენია სადღაც ესე 2 საათზე, ხამე დაუწერა სტატია თაკო ჩარკვიანის მსგავსო კომენტარზე და ჩემი შეხედულება პირდაპირ ერთი ამასთან თქვით, რასაც მე თაკო ჩარკვიანის იმ კომენტარზე ვფიქრობდი. პოსტის მაგივრა დაუწერა როგორც სტატია. ანუ ღამის 2 საათზე არავინ არ მიალებდა, არც არავინ არ მოვალდებულებდა, რომ გვარამიას პოსტის კომენტარები მეცალიერებდნენ. უბრალოდ სუფთა პროფესიული ჩვევა მაქვს. მიუხედავად იმის, მერე რაც გვარამიას ამაზრზენი პოსტი წავი კითხე აი გიორგი შაქარაშვილის დედის განცხადებასთან დაკავშირებით. საკუთარო კარგად ნახეთ, რაც იკადრა გვარამიან გუშინ. და მაინტერესა რეაქციები რა იყო აი ამ გვარამიას გამოხტომაზე. და ჩვენ და გასაოცრად დამხვდა ქალის დედის თაკო ჩარკვიანის ქალის რომელიც პარტიასაც ქვია კანონმდებლობა სამართალი ლიდერის უსაშენლესი კომენტარი. რამაც გადამაწყვეტინა რომ მე ის კომენტარი სტატიის სახით მოჩვენებინა თქვენთვის და ფართო საზოგადოებას სწორმოდა რა ადამიანები არიან ზოგადად ესენი და მათ შორის რა ადამიანია თაკო ჩარკვიანი. რა თქმა უნდა, მაშინ მოყვა დიდი გამოხმაურება, მაგრამ მე ყოფილი უფრო დილი თუნახე, იმიტომ რომ დავიძინე ლოგიკურად ხოლმე. და დღეს საღამოს ავიწავ ინტერნეტში რამდენიმე ხნის განმავლობაში და რომ შემოვიდი დამხვდა სკრინები სავარაუდო თაკო ჩარკვიანის პარტიის წევრის პოსტი, რო თურმე მე ეს სტატია ვიღაცამ შემიკვეთა, რამე სამარცხვინე დავწერე და მოკლედ ძალიან საშინოდ მოანცხა და ცივი დამწამა. ამის შემდეგ შევედი საიტზე ამ სტატიის ქვემოთ კომენტარებში, რაც ნახე იყო სრული შოკი. ანუ ქალის პარტიის სახელით კანონ და სამართლის ყოლა შეგიძლიათ თვალსაზრისით ის საიტზე შეხვიდეთ ამ სტატიის კომენტარებში ჩაიხედოთ და ნახავთ რომ თვითონ კომენტარებს წერს პარტიას კანონ და სამართალი და წერს ანუ არის მის ჩემი ხმა თამარ, აბა იქნებ კიდე ერთხელ მითხრა რა. მოკლედ, მე მგონი ხო ისმისო მომწერეს. მოკლედ, პარტიის სახელით, სავარაუდოდ თვითონ ის ქალბატონი ან მისი დავალებით, რომელიმე პარტიის წევრი წერს, რომ თურმე მე ვარ ყალბი ინფორმაციის გამავრცელებელი და ეს არის სილის წამება და მე ვიტყუარ. ამიტომ გადავწყვეტი ამ ლაივის ჩართვა და მინდა პირდაპირ ვთხრა ამ ქალს, რომ მე როგორც საბურთალოს ამომრჩეველი პირველ რიგში, აი ამ კომენტარის შემდეგ პირადად ვიზრუნოთ მთელი არჩევნების წინასაარჩევნო პერიოდში, როცა თქვენ დაიწყებთ წინასაარჩევნო პროგრამას საბურთალოზე, მე გპირდებით, რომ ვიზრუნოთ იმაზე, რომ ეს კომენტარი ამოუბეჭდო და ყველგან სადაც თქვენ ფეხს დაადგანთ და სადაც მიცოდინება რომ იქნებით, აუცილებლად მოვალდა აი ამ კომენტარს დავაკრავ, მათ შორის თქვენი ოფისის მიმდებარე ტერიტორიაზე. ამას გპირდებით მე როგორც რიგითი ამომრჩეველი საბურთალოს რაიონის. ეხლა შემდეგ, თქვენ ხართ ქალი,
თქვენ ხართ იმ პარტიის წარმომადგენელი, რომელსაც ქვია კანონმდებლობა სამართალი და თქვენ ჩემზე როგორც მოწმეზე თქვით, რომ ჩემნაირ მოწმეებს ეძახიან სხვა რამეს და პირდაპირ არ მომერიდება ამის გადათარგმნა და თქვით, რომ პირდაპირ არ გითქვამთ ეს იყო, მაგრამ სხვა რამეს ეძახიან, ის ნიშნავს, რომ თქვენ დროს მოწმეებს ყველან კარგად ვიცით, რომ ეძახიან ბოზებს. აი ახლა მინდა რომ ვკითხოთ ქალს, რომელმაც ჩამოაყალიბა პარტია კანონი და სამართალი, რა უფლება გაქვთ როცა მოწმეზე ესეთი ტერმინებით ვაპარაკოთ? ჯერ აქედან დავიწყოთ. აი ამის მეორე, რაც თქვენ დააკეთეთ, თუნდაც ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის მისამართით, როცა ჭირდებოდათ და დახმარებას იღებდა თქვენი ოჯახი, მაშინ ხო კარგი იყო ბიძინა ივანიშვილი და კარგად დადიოდით და რეკლამას უკეთებით, როგორც კი დახმარება შეგიწყვიტა, ყველას ერიდება ამ თემაზე ლაპარაკი და პირდაპირ გეუბნებით, საჯაროდ ვიძახი, რომ თქვენ ხართ გამყიდველი უსინდისო ქალი, რომელმაც პირადად მე მომაყენა არა ერთხელ შეურაცხყოფა. და მინდა გითხრათ, რომ თქვენ არათუ პოლიტიკოსის სტატუს, არათუ მაჟორიტარის სტატუს, პირდაპირ გეუბნებით, რომ ამ კომენტარის შემდეგ არ იმსახურებთ იყოთ ქალი და იყოთ დედა. და ის, რომ მე რაღაცა მოვიგონე, რაღაცა გადავაკეთე, მარტივად შეუძლია ყველას. ზუსტად ორ წუთში დაადგინოს, შევიდეს ნიკა ბარამიას პოსტზე, გუშინდელზე, სადაც ნიკა ბარამია პირდაპირ გიორგი შაქარაშვილის დედას პასუხობს ამაზრზენი სიტყვებით. აი კომენტარში ყველა ნახავს, 200 რაღაცა ლაიქი აქვს დღეს უკვე, წადან შევედი და შევამოწმე თქვენს კომენტარს. ჯერ ხო იმ ადამიანების ტონში ჩამახედა, ვინც აი ამ კომენტარს გიწონებთ. და მე მინდა რომ ყველა სათითაოდ შევიდეს და დაწუნდეს, რომ მე ერთი სიტყვა არ გამიმატებია და მაქვს არაერთი სკრინი ამ კომენტარის, იმიტომ რომ ეჭვი შემეპარა, რომ შეიძლება და წაგეშალოთ, მათ შორის რამდენიმე წუთის წინ გადავიდა. ასე რომ თუ გნებათ ქალბატონო თაკო, შეგიძლიათ მიჩივოთ სასამართლოში, შეგიძლიათ მიჩივოთ ქარტიაში და სადაც გინდა იქ დაგიმტკიცოთ, რომ მე არც ერთი სიტყვა არ მომიგონია, არავის ხრიდან არ ყოფილა დაკვეთა და მინდა იცოდეთ, რომ თქვენი გამოხტომები არის მხოლოდ და მხოლოდ სასაცილო და ვერავის ვერასოდეს თავს მით ვერ შეაცოდებთ, რომ თურმე თქვენ გიორგი შაქარაშვილზე თქვით, რომ სხვისი არის ყველას შვილი ეს ბავშვი, არა ქალბატონო თაკო, თქვენ თქვით დედამისზე, რომ ის ქალი ცდილობს ყვირის თუ კივის, ზუსტად ვერ ვიმეორებ, და ცდილობს, რომ დამალოს სამხილები საკუთარი შვილის მკვლელის. ამას ვერ საგარ გაიცელთ, იმიტომ რომ თქვენის თქვით და მათ შორის სიცილის სმაილებით. ასე რომ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ სასამართლოში იქნებათ ქარტიაში, მზად ვარ თქვენთან ვიდაო და დაგიმტკიცოთ, რომ მე ვარ მართალი და თქვენ ხართ ჩვეულებრივად უსინდისო ქალი, რომელიც არ იმსახურებთ არათუ საბურთალოს მაჟორიტარობას, უბრალოდ პოლიტიკოსის სტატუსს არ იმსახურებთ. თავის დანარჩენ თქვენიცით, შეგიძლიათ ნახოთ, მე დავდოთ აუცილებლად სკრინებს მისი პარტიის დაწერილს, მისი პარტიის წევრების დაწერილ პოსტსაც, გაჩვენებთ, როგორ წამებენ სიოლს, რომ მე ეს სტატია ვიღაცამ შემოკვეთა, დამემტკიცეთ ხალბატონო თაკო, მზად ვარ, დამემტკიცოთ და მერე ბოდიში მოვიხადოთ, თუ რამე ერთი სიტყვა მაინც დავამატება. ის, რაც იმ სტატიაში წერია, არის ჩემი ერთი ამოსუნთქვით, როგორც დედის, როგორც ქალის, როგორც ჟურნალისტი და როგორც ყოფილი პედაგოგის, რომელსაც გიორგი შაქარაშვილის ხელას მოსწავლეები ყავდა სკოლაში, არის ჩემი პოზიცია, რომელსაც აუცილებლად ყველგან და ყოველთვის დავაფიქსირებ, ისე რომ თქვენ კი არა ვერავინ ვერასდროს ხელს ვერ შემიშლის და მე ადამიანებს, რომელსაც ჩემი სჯერა, ვერასოდეს ვერ გაუძლოთ იმეც, იმიტომ რომ თქვენ ამე არ გაწყენებთ. ყოველთვის ვიტყვის სიმართლეს, ყოველთვის ვიქნებით თქვენს მიმართ და არა მარტო თქვენს მიმართ, სრულიად ნაციონალური მოძრაობის და თქვენი სატელიტების, მათ შორის თქვენს მათთან მოიაზრებით ყოველთვის, არა მარტო ჩემთვის, ჩასაფერულ პოზიციაში, სადაც რამეს იტყვით, სადაც რამეს დაწერთ, გახსოვდეთ, რომ მე ყველგან ვარ, ყველაფერს ვნახულობ და ყველაფერს გამოვიტან საჯაროდ. რამდენი ფეისბუქიც არ უნდა გამიგლოყოთ, როგორც არ უნდა მოანწყოთ, როგორი სიტყვებიც არ უნდა მეძახოთ და როგორც არ უნდა მაგულინგოთ, ეგ უკვე გავიარე ერთი წლის წინ და ვერასოდეს ვეღარ შემაშინებთ. მოვრჩინე მაგ ასაკსაც, მოვრჩი მაგ მერვეულობასაც, მოვრჩი და ყველაფერს. ასე რომ როგორც გინდათ, ისე მოიქეცით.
გეორგებით თუ გინდათ რომ დამიმტკიცოთ, გინდა მიჩივლეთ სასამართლოში და გინდა მიჩივლეთ ქარტიაში და მზადვა დაგიმტკიცოთ ყველგანო თქვენ ხართ უსუნგისო ცილის მწამებელი ქალი, რომელიც არინდობს შვილთან დედას, რომელმაც ერთი თვის წინ ოქროს ბიჭი ანგელოზური შვილი მიწაში ჩადო. ეხლა ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის და იმედი მაქვს, რომ თაკო ჩარკვიანის ყურამდე ეს ვიდეო მივიდა და მის პარტია ერთხელ და სამუდამოდ მოხვდება აი ამ უეზრო კომენტარების წერას. ძალიან დიდი მადლობა. კანონი და სამართალი როგორ არის, ხედავთ უკვე თაკო ჩარკვიანის პარტიიდან გამომდინარე. მადლობა.